უდანაშაულობის პრეზუმპცია მოკვდა. არა, ეს ნორმა საპროცესო კოდექსში ისევ წერია, მაგრამ ის სტიუარდესას ღიმილს უფრო ჰგავს ტურბულენტური ფრენის დროს. კი უნდა გამშვიდებდეს, მაგრამ თან ხვდები, რომ რაღაც რიგზე ვერ არის. რა არის უდანაშაულობის პრეზუმპცია? მარტივად რომ ვთქვათ, დასავლურმა ცივილიზაციამ უდანაშაულობის პრეზუმპცია იმის გამო მოიფიქრა, რომ ხელისუფლებებს ხალხის დაჭერა ყოველთვის უყვარდათ. ეს იყო ხალხის მცდელობა ეთქვათ, მოდი ჯერ იქნებ დანაშაული დაუმტკიცოთ ადამიანს, სანამ მას ცხოვრებას დაუნგრევდეთო. თორემ ისტორიის უმეტეს ნაწილში პრეზუმპცია დამნაშავეობის შესახებ არსებობდა, ქუჩაში ვიღაც დაგიძახებდა ეშმაკი ხარო და მერე უნდა გემტკიცებინა, რომ ღამღამობით ცოცხლზე გადამჯდარი ალქაჯებთან ერთად არ დაფრინავდი. მაშინ ბრალდება თავისთავად ნიშნავდა განაჩენსაც და სასჯელსაც. შუა საუკუნეებშიც, როდესაც ძველი რომაული სამართლის კოდექსები გაიხსენეს და სამართალწარმოება დახვეწეს, მტკიცებულების საუკეთესო ფორმად ორდალები და წამება ითვლებოდა. ეს კი ცოტა უცნაურია, რადგან წამების შემდეგ ადამიანი მზად არის ყველაფერი აღიაროს, ალქაჯობაც და ბელზებელის გვერდზე ქვაბში მოხაშვაც. ბრალდების მტკიცების ტვირთი სახელმწიფოზეა. სახელმწიფო უნდა ამტკიცოს, რომ ადამიანი დამნაშავეა და არა პირიქით. მოქალაქეს არ ევალება საკუთარი უდანაშაულობის მტკიცება. ყველა ეჭვი ბრალდებული სასარგებლოდ უნდა გადაწყდეს და რაც მთავარია, ყველა ადამიანი უდანაშაულოა, სანამ საწინააღმდეგო არ დამტკიცდება. ამ პრინციპების მნიშვნელობა ალფრედ დრეიფუსის საქმეშიც გამოჩნდა. ფრანგი ებრაელი ოფიცერი მაშინ სახელმწიფოს ღალატში დაადანაშაულეს. გაზეთები, გენერლები, გამოცემები ყველა ერთხმად სიამტკბილობით საუბრობდა მის დანაშაულზე, სანამ ემილ ზოლამ და მისმა მეგობრებმა არ დაამტკიცეს, რომ ეს ადამიანი უდანაშაულო იყო. მაშინ გამოჩნდა, რომ მთავრობები ცრუპენტელობენ და პატრიოტიზმით შეფუთული ისტერია სამართალს ისევე ვერ ჩაანაცვლებს, როგორც ფოტოშოპი ფოტოაპარატს. თუმცა პრეზუმპციის მნიშვნელობა ყველაზე მეტად მე-20 საუკუნეში გამოჩნდა. მაშინ, როდესაც ზე სახელმწიფოებმა გადაწყვიტეს, რომ მტკიცებულებების მომპოვება ზედმეტი ბიუროკრატიაა. დიდი წითელი ტერორის დროს ადამიანებს ხშირად მხოლოდ იმიტომ იჭერდნენ, რომ ისინი ანტისაბჭოთა ელემენტებად მიაჩნდათ, ან ფიქრობდნენ, რომ მათ საეჭვო კავშირები ჰქონდათ. სტალინის პერიოდში მტკიცებულების დედოფლად აღიარება მიიჩნეოდა. ეს აღიარებები კი წამებით მიიღწეოდა. იგივე ხდებოდა მეზობლად ნაცისტურ გერმანიაში, სადაც გესტაპოს ადამიანებს დაკავების უფლება სასამართლოს გარეშე ჰქონდა. სახელმწიფოები ორივეგან ამბობდნენ, რომ არსებობდნენ ადამიანები, ვისაც სამართლებრივი გარანტიებით სარგებლობა უბრალოდ არ ეკუთვნოდათ. ამიტომაც ამ დროს ადამიანის უფლებები და უდანაშაულობის პრეზუმპცია საყოველთაო სიკეთეებიდან გადაიქცნენ აეროპორტის VIP ლაუნჯებად, რომლითაც მცირედნი თუ სარგებლობენ, ხოლო სხვები გარედან, შორიდან შესქერიან. ახალი საუკუნის დასაწყისში ლიბერალური დემოკრატიების ზეობისას უდანაშაულობის პრეზუმპცია პირიქით ლამის ყველა კონსტიტუციაში ჩაიწერა. მას იურისტები იმეორებენ, პოლიტიკოსები აღიარებენ, სასამართლოები იმოწმებენ, მაგრამ რეალობაში რაღაც შეიცვალა. თანამედროვე მთავრობებმა უდანაშაულობის პრეზუმპციას ხელი არ ახლეს, მაგრამ ის შინაარსისგან ისევე დაცალეს და გამოშიგნეს, როგორც მეტროს კარზე მიწერილი წარწერის შინაარსია, ნუ მიეყრდნობითო. როგორც თქვით, უდანაშაულობის პრეზუმპცია ერთ მარტივ იდეაზე დგას. სანამ ადამიანს დამნაშავესავით მოეპყრობი, მას ჯერ დანაშაული უნდა დაუმტკიცო. უდანაშაულობის პრეზუმპცია უკრძალავს საჯარო მოხელეებს ადამიანებზე მტკიცებით ფორმაში დამნაშავესავით საუბარს. მაგრამ ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ახალი პრობლემა გამოჩნდა, რომელსაც თანამედროვე დემოკრატიები ჯერ ვერ უმკლავდებიან. უდანაშაულობის პრეზუმპცია სასამართლოებისთვის გასამართლებისგან ადამიანების დასაცავად შეიქმნა, მაგრამ თანამედროვე რეალობაში სასამართლოები ხშირად მედიაში იმართება ხოლმე. ძველი ავტორიტარული რეჟიმები ხალხის მტრებს საჩვენებელი პროცესების შემდეგ აპატიმრებდნენ ხოლმე, მაგრამ მათმა იდეურმა შთამომავლებმა უფრო ჭკვიანურ გზას მიმართეს. ისინი ადამიანებს ჯერ საჯაროდ აცხადებენ დამნაშავეებად, ხოლო ფორმალურ პროცესს მხოლოდ ამის შემდეგ იწყებენ. ჭკვიანური არა, განაჩენ შეიძლება წლები დასჭირდეს. მტკიცებულებების ხდომები, აპელაციები, სატელევიზიო სპეცოპერაციას კი მხოლოდ 3 წუთი დრამატული მუსიკა და წითლად დაწერილი ექსკლუზივ ყოფნის. ეს პრეზუმპციის შემოვლა შეიძლება საქმეში ოფიციალურად საერთოდ არ იყოს თანამდებობის პირი ჩართული და ეს საქმე ტელევიზიამ, Facebook გვერდმა ან საქმესთან დაახლოებულმა წყარომ იკისროს. მაგალითად რუსეთი ავიღოთ. იქ ჯერ მედია ქმნიდა ხალხის მტრისა და ექსტრემისტის სახეს და მხოლოდ შემდეგ იწყებოდა ფორმალური პროცესები. ალექსეი ნავალნი, სხვა ოპოზიციონერებისა და სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ ჯერ მედიამ გამოიტანა განაჩენი და მხოლოდ შემდეგ მოიძებნა შესაბამისი სამართლებრივი ნორმა. დღევანდელ სამყაროში რეპუტაციის შელახვა ყველაზე სასტიკი სასჯელია. საკმარისია ადამიანი საჯაროდ დაიბარონ, დაადანაშაულონ, ან თუნდაც მეზობლის ნათქვამი ჭორი გაუჟონონ, რომ განადგურდეს მისი კარიერა, რეპუტაცია, მომავალი.
მაშინაც კი თუ პირი საბოლოოდ გამართლდება, გამომართლებელი განაჩენის სპამის ფოლდერში ჩავარდნილ გაუხსნელ მეილს უფრო ჰგავს. შენი დაჭერა მთელმა ქვეყანამ ნახა და შემდეგ მოგიბოდიშეს, მაგრამ ბოდიშის პოსტი 3 იურისტმა თუ დაალაიქა მხოლოდ. მაგალითად, ბრაზილია ავიღოთ. 2018 წლის არჩევნების წინ მთავარი კანდიდატი ლულა და სილვა კორუფციის საქმეზე ბრალდებულად გამოაცხადეს. გაჟონილი მტკიცებულებების, პროკურორების პრესკონფერენციებისა და ყოველდღიური ბრიფინგების წყალობით ოპერაცია Car Wash ნამდვილ რეალიტი შოუდ იქცა. მერე ბრაზილიის უზენაესმა სასამართლომ ეს განაჩენი გააუქმა, მოსამართლე მიკერძოებაში დაადანაშაულა და ლულა უდანაშაულო ცნო, მაგრამ პოლიტიკური შედეგი უკვე დამდგარი იყო. ლულამ ისარჩევნები ვეღარ მოიგო. თანამედროვე პოლიტიკაში სასამართლო უკვე ეპილოგია. მთავარი ბრძოლა ეთერებში მიმდინარეობს. ჩვენ პატივს ვცემთ უდანაშაულობის პრეზუმპციას, მაგრამ და შემდეგ იწყება მთავარი დაბარებების, სამსახურიდან გაშვება, ანგარიშების გაყინვა, პასპორტების ჩამორთმევა და ბოლოს დაჭერა. საქართველოში ეს ყველაზე კარგად კარტოგრაფების საქმეში გამოჩნდა. საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე 2 კარტოგრაფი, ივერი მელაშვილი და ნატალია ილიჩოვა დააკავეს. იმ მომენტიდან, როდესაც ტელევიზიით მთავარი ბრალდება, საქართველოს მიწების გადაცემა გაჟღერდა, სასამართლო პროცესი მეორეხარისხოვნად იქცა. მთავარი იყო ემოცია, მთავარი იყო სათაური, მთავარი იყო რომ ხალხს მოესმინა ტერმინები, რუკა, ტერიტორია და ღალატი. საქმე პროსახელისუფლებო არხებზე ყოველდღიურად შუქდებოდა. ბრალდების ვერსია უტყუარ ჭეშმარიტებად იყო წარმოდგენილი. ბრალდებულები ფორმალურად უდანაშაულოდ ითვლებოდნენ, მაგრამ უდანაშაულობის პრეზუმპცია ისევე მუშაობდა, როგორც თბილისის სანიაღვრები მორიგი ძლიერი წვიმის შემდეგ. გაინტერესებთ მათი საქმე როგორ დასრულდა? არ მორჩენილა. 2020 წელს დაწყებული საქმე ყველა წესისა და ვადის დარღვევით დღემდე მიმდინარეობს. კარტოგრაფების დასასჯელად მტკიცებულებები არ აქვთ. მაგრამ ხელისუფლებას არც შეცდომის აღიარება სურს. ამიტომ პროცესი ფურცელზე ისევე გრძელდება, მტკიცებულებების არარსებობამ კი აზრი ისევე დაკარგა, როგორც 2014 წელს ბრაზილია-გერმანიის მეორე ტაიმმა. მოკლედ, როცა ხელისუფლებას მოღალატეები სჭირდება, სისხლსამართლის საქმე წინასაარჩევნო კამპანიის ბუკლეტად იქცევა ხოლმე. ოპონენტის დამარცხება არჩევნებით აღარ არის საჭირო. ზოგჯერ ამისთვის ბრალდების დადგენილების PDF-ით საკმარისია. მაღალი პოლიტიკის საქმეებში, როგორც ამას ჟან-პოლ ბროდიარი უწოდებს, სასამართლოები აღარ წყვეტენ ვინ არის დამნაშავე და ვინ არა. სასამართლოები მხოლოდ აფორმებენ იმას, რაც მთავრობამ უკვე გადაწყვიტა. ახლა სასამართლო მართლმსაჯულება მის ხელშია, ვინც ტელევიზიებს აკონტროლებს, ხოლო ფორმიანი მოსამართლეები და პროკურორები ორივე გაგებით მხოლოდ შავ საქმეს აკეთებენ. დღეს უდანაშაულობის პრეზუმპცია სასამართლოს ხდომამდე ბევრად უფრო ადრე კვდება. ხანდახან პრესკონფერენციაზე, ხანდახან ბრიფინგზე, ხანდახან ექსკლუზივში და ყოველთვის მაშინ, როდესაც ხელისუფალი ამბობს, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი უდანაშაულოა, სანამ საწინააღმდეგო არ დამტკიცდება და შემდეგ იტყვის სიტყვას მაგრამ